დღეს საღამოს 10:00-ზე. ისეთი მონოლოგი მექნება ნებისმიერ რესტორანს რომ შეშურდება. დღეს არც მწვას დავწავდა არც შამპუს. სისტემა გვაქვს აწყობილი, ხალხი ორად გაყოფილი, თანაც უკვე წლებიან. მივედი ერთ-ერთ ოჯახში ავდივარ და ნუ ლაპარაკობ როგორი გადამწყვეტი მომენტია და გაიღვიძეთ ქართველებო მისმინეს და გიხვეწები აქ რო გახვალ ნაგავიდებს და ჩაიტანებ წარმოგიდგენთ სუპერ მეჯიკ ტროლ 2023 ბოტი სეცხადაძეს მას ნებისმიერი ოპოზიციონერის გაშავება შეუძლია ლევან ხაბეიშვილმა კმილები ხალხისთვის მოპარული ფულებით გაიკეთა ო ეს ხომ საოცრება ოპოზიციიდან გამოესარჩნენ კეზერაშვილს ნების მანძილზე რამდენიმე კონცენტრი ქონდა და ამის შესახებ სუსმა ვითომ არაფერი იცოდაო და სუსმა უპასუხა არაფერი ვიცოდითო მართლაო ჩვენ უფრო მნიშვნელოვან თემებზე მუშაობთ ვინ მისთან დადის ვინ მისთან წერს გადაწყვიტე შეუერთდე ნამდვილი პატრიოტების გუნდს ხახის ზალის სამგორის ფილიალს მე მინდა მიმართო ამერიკის ელჩს ქალბატონო კელი სახში იციან აქ რომ ხარ ა ჩემი კუჩიკო Краснодаро, Краснодежанейро, შეგვი ფარეთ ქვეთა, ერთ მორწმუნე პარასკევს 22 საათზე, ვანოს შოუ, ტევე პირველზე.